მოგესალმებით, მე თამთადოლიძე ვარ და ვიწყებთ სატელევიზიო დისკუსიას, რომლის მთავარი თემა ადგილობრივი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობა. დღევანდელი დისკუსია NDI-ის პროგრამის ეროვნული წვლილი დემოკრატიისთვის ფარგლებში მომზადდა, რომლის მიზანი პარტიათა შორის დიალოგის დამყარებით, მედიისა და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით, თვითმმართველობების მხრიდან ინკლუზიური პოლიტიკის შემუშავება. თემა, რომელიც დღეს შევარჩიეთ იმიტომ, რომ ფოკუს ჯგუფის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგად მოქალაქეთა ჩართულობის საკითხი ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად გამოვლინდა. მე წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს: ბატონი კონსტანტინე შარაშენიძე, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი, ბატონი დავით მჟავანაძე, ოზურგეთის საკრებულოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, ქალბატონი მარიკა ჩხიკვიშვილი, ოზურგეთის საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან და ბატონი გიორგი ხურჯუმელიძე, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო და ქალბატონებო, რომ დღეს ჩვენთან ხართ და დღევანდელ დისკუსიაში იღებთ მონაწილეობას, თუმცა ვიდრე უშუალოდ დისკუსიას და ამ თემაზე საუბარს შევდგებოდეთ, ნახოთ გამოკითხვა, რომელიც ჩვენ ოზურგეთის ქუჩებში მომზადეთ და მოქალაქეებს ვკითხეთ, რამდენად არიან ისინი ინფორმირებულები იმასთან დაკავშირებით, რომ საკრებულოს ხმები ღიაა და საჯარო და ასევე გქონდა მეორე კითხვაც, პრინციპში ნახავთ ამ ყველაფერს გამოკითხვაში. ხდომები ღიაა და დასწრება შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს, ამასთან დაკავშირებით თუ გაქვთ ინფორმაცია? მე მგონი ყველა შეუძლია. კი შვილო, მაგრამ არ მცალია საუბედუროდ. არა, ნამდვილად არ ვარ ინფორმირებული და ვერ ვიტყვი ისე რომ არა, ნამდვილად არა. არ გვაქვს ამასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია. ვის აინტერესებს, იცი, ხალხი მშიერია იმას მიხედულ. რა საკრებულოა, ვაი, არაფერს შუა თავში არ ვარ მე. რამდენად უნდა იყოს მოსახლეობა ამ ბიუჯეტის განხილვაში ჩართული და უნდა გაითვალისწინოს თუ არა ხელისუფლებამ მათი აზრი? უნდა გაითვალისწინოს. ყველაფრის უფლება გვაქვს, მაგრამ საბოლოოდ არა. სხვათა შორის ძალიან დიდი სურვილი მაქვს და შესაძლებელიც რომ დარჩეს, შეიძლება მონაწილეობაც კი მივიღო და ჩავერთო დისკუსიაში. უნდა გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ამგონია რომ ხალხი ამაზე ინფორმირებულია. რა თქმა უნდა ითვალისწინებდნენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში იდეების დონეზეა და არა პრაქტიკის დონეზე, სამწუხაროდ. მოსახლეობის მოსმენის თვალსაზრისით ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია დღეს, რასაც ვხედავ, შეიძლება ალბათ წლების წინ არც მოესმინა. მეც არა, ბევრ რამეს უნდა ითვალისწინებდნენ, მაგრამ გლეხს არ აკითხებენ აფერს. ჩვენ ნახეთ გამოკითხვა, რომელიც ოზურგეთის ქუჩებში მომზადეთ, იქამდე ვიდრე შეკითხვას დავსვამ, თითოეულ თქვენგანს შევახსენებ, რომ კითხვისთვის გექნებათ განსაზღვრული დრო, 2 წუთი, 4-ვე თქვენგანს თანაბრად და ძალიან გთხოვთ, რომ ჩავჯდეთ მოკლედ ამ ჩვენს ქრონომეტრაში, შეკითხვაც მექნება ერთი და იგივე, პირველ შემთხვევაში 4-ვესთან. ბატონო კოტე, თქვენგან დავიწყებ, მოვისმინეთ გამოკითხვა, ნახეთ მოქალაქეები რას ფიქრობენ და როგორც ჩანს, მათი დიდი ნაწილი არ არის ინფორმირებული იმასთან დაკავშირებით, რომ შეუძლიათ აქტიური მონაწილეობა მიიღონ თვითმმართველობის საქმიანობაში. რაშია პრობლემა თქვენი აზრით და როგორ შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ეს არის ფაქტი და ეს არის რეალობა, რასაც მოსახლეობა ამბობს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის ნაბიჯები, რომელიც ახლა დაწყებულია და საერთოდ ჩვენი მუნიციპალიტეტის გადასახედიდან ვსაუბრობ და ზოგადად ჩვენ მუნიციპალიტეტზეა საუბარი, მე ვფიქრობ, რომ თვითონ მოსახლეობაც არ არის აქტიური იმისათვის, რომ თვითონ დაინტერესდნენ თუ რაშია საქმე და რა მდგომარეობაშია დღეს თქვენი თვითმმართველობა. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს გასასამართლებელი საბუთი აქვთ ის, რომ თქვათ მათთან ეს პირადად არ მიდის და თქვათ პირადად ინფორმირებული, ყველას ვერ შეძლებს თქვათ მუნიციპალიტეტი და დაინტერესებული მხარე რომ ინფორმირებული გახადოს, მაგრამ თვითონაც უნდა იყვნენ მოქალაქეები ჩართული, მაგრამ არსებობს ხალხი, რომლებიც რა თქმა უნდა ინფორმირებულია და რა თქმა უნდა ამ პროცესებში ღებულობენ მონაწილეობას. ჩვენ მუნიციპალიტეტში სადღაც წელიწადნახევარია უკვე არის მაგისი პრაქტიკა, რომ მოქალაქეები ჩართული არიან ამ პროცესებში, მაგრამ მთლიანობაში შეიძლება ვერ გადაფარა ახლა ჩვენმა თქვათ ახალმა მიდგომებმა და ისე რა თქმა უნდა, როცა ბიუჯეტზეა საუბარი, როცა პრიორიტეტებზეა საუბარი, უნდა იყოს ისეთი ბიუჯეტი, უნდა იყოს ისეთი მოცულობის, რომ მთლიანობაში ჩაატაროს გამოკითხვა და შესაბამისად ეს ადამიანები აირჩევენ თავიანთ პრიორიტეტებს. მაგრამ დღეს რომ თქვათ ეს ჩვენი მწირი ბიუჯეტი რომ მთლიანობაში გაშალო და ყველა მოსახლეს არ მიიტანო თქვათ ის რომ მოდი ხვალ ბიუჯეტისგან ვიხილავთ, იქ რა მგონია რაიმე კონსენსუსს უნდა მიაღწიოს, იმიტომ რომ ეს ეტაპობრივად
განსახორციელებელი პრობლემები და ეტაპობრივად განსახორციელებელი საქმიანობებია და დღეს ღია არის ეს ყველაფერი, ღია არის ეს პროცესი, ელექტრონული ვთქვათ ვერსიები და შესაბამისად ვთქვათ გასაგები დიდი მადლობა. ბატონო იგივე კითხვა მაქვს თქვენთან რა შეხედავთ ამ პრობლემის გადაჭრის გზას? მოგესალმებით იმისთვის რომ საზოგადოება მეტად ჩაერთოს ასე ვთქვათ თვითმმართველობის საქმიანობაში მე ვფიქრობ რომ ამისთვის საჭიროა რამდენიმე მიმართულებით მუშაობა და ეს სამწუხაროდ ცალკე აღებული ერთ მუნიციპალიტეტს ამ პრობლემის მოგვარება არ შეუძლია აქ არის საჭირო ასე ვთქვათ გლობალურად საკითხის დაყენება და არის რამდენიმე მიმართულება მნიშვნელოვანია საზოგადოების მეტი ინფორმირებულობა და განათლება, მაგრამ მაშინ როდესაც ადამიანებს ლუკმაპურის, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ საშუალებლად უწევთ ძალიან მძიმე სამუშაოები, როდესაც არსებობისთვის უწევთ ბრძოლა, ძნელი ამ ადამიანებს მოთხოვოთ, ვთქვათ, სხვა საქმიანობაში ჩართვა, ხო? ძალიან მძიმე ვითარებაში არიან დღეს ადამიანები და შესაბამისად სხვა პრობლემებით არიან დაკავებულები, როდესაც პრობლემა გვარდება, შემდეგ ადამიანის მოთხოვნება როგორი არის, ყოველთვის იზრდება და როდესაც პრობლემა უგვარდება, შემდეგ იწყებს თქვა სხვა პრობლემების მოგვარება. დღეს ერთადერთი პრობლემა არის არსებობისთვის ბრძოლა. მესამე მთავარი და მნიშვნელოვანი ხელისუფლება უნდა გაუჩინოს განცდა მოქალაქეს, რომ ის მისი აზრი მნიშვნელოვანია. ნახეთ ჩვენ გამოკითხვის დროს რომ რამდენიმე ასე ვთქვათ რესპონდენტი ამბობდა, რომ ყველაფრის უფლება გვაქვს, საერთო ჯამში არაფრის უფლება არ გვაქვს. ასევე იყო შემთხვევა, როდესაც ვთქვათ ვის აინტერესებს ხალხის აზრი, ხო? ეს მოახერხა დღევანდელმა ხელისუფლებამ და დათესა ის განცდა, რომ ხალხის აზრს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ამის ნათელი მაგალითი იყო 2000 საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც ხალხის აზრის წინააღმდეგ გაილაშქრეს, ხო? პირველი ტესტი არის ეს არჩევნები, როგორ ჩაატარებთ არჩევნებს და ამის შემდეგ უნდა ვილაპარაკოთ, თუ ხალხს ადამიანებს არჩევანის უფლებას აქვს, იქ ზედმეტია საუბარი, რომ შემდეგ დაუძახო და ბიუჯეტის განხილვაში უთხრა, რომ მოდი აქ იქნება, თქვათ, აქ თქვენი პრობლემები იქნება, თქვათ, განხილული და თქვენი აზრი იქნება გათვალისწინებული. აი ეს არის მე ვფიქრობ, რომ მარტივი მექანიზმი იმისა, როგორ უნდა მოვაგვაროთ პრობლემა. დიდი მადლობა. ქალბატონო იგივე კითხვა თქვენთან გამომდინარე გამოკითხვიდან. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებას. დიდი მადლობა ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტს და გურიის ტელევიზიას დღევანდელი ეთერისთვის. ის რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტი მოქალაქეთა ჩართულობის კუთხით მოწინავე, ამას ადასტურებს ის კვლევები ზოგადად, რაც საერთაშორისო დონეზე არის აღიარებული ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მიმართ. ღია მმართველობა პარტნიორობის ფარგლებში თვითმმართველობის ინდექსით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო ანგარიშვალდებულობის, ღიაობის და გამჭვირვალობის კუთხით და მოქალაქეთა ჩართულობის კუთხით ეს იყო პირველი და ერთ-ერთი მოწინავე მუნიციპალიტეტია. ჩვენი მუნიციპალიტეტის საკრებულო იყენებს ინოვაციურ მეთოდებს, რადგანაც მოქალაქეთა ჩართულობა გაზარდოს და მათი ინტერესები და მათი პრიორიტეტები ახლოს იყოს მოტანილი თვითმმართველობამდე. ეს არის პეტიციის როლი, რომელიც 0.5 არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტისთვის, ასევე პირდაპირ ეთერის ტრანსლაცია, რომელიც პირდაპირ ეთერში გადაიცემა ჩვენი საკრებულოს ხდომები, ბიუროს ხდომები, ასევე ანგარიშები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მოქალაქეთა ჩართულობის ცენტრები, რომლებიც სოფელში არის განთავსებული და თუ ინტერნეტის საშუალება არ აქვს სოფლის მოსახლეობას, იკრიბებიან ჩართულობის ცენტრებში და გვაწვდიან ინფორმაციას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ელექტრონული გამოკითხვა, რომელიც ჩვენს ვებგვერდზე არის განთავსებული და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ვებგვერდი არის ერთ-ერთი მოქნილი და ძალიან ესე იგი წარმატებული ვებგვერდი და ამას აღიარებს სხვადასხვა ორგანიზაციები. ასევე კარგი იქნება და მივესალმები იმ ფაქტს, რომ და ჩვენი საკრებულოს წევრის ქალბატონი ლელა საჯაიას ინიციატივა არის, რომ ფორუმი მოეწყოს ჩვენს ვებგვერდზე, რადგანაც ორმხრივი იყოს მოქალაქეებს და თვითმმართველობას შორის კომუნიკაცია, რადგანაც თუ მოგწეროს მოქალაქემ თუ რა სწორს. გარდა ამისა, ჩვენ აქტიურად ხვდებით მოქალაქეებს ყოველდღიურ რეჟიმში, გარდა ამისა გვაქვს ღია კარის ხდომები, როდესაც ყველა სფეროს ხელმძღვანელი პირები ჯდებიან და მოქალაქეებს ხვდებიან და ცდილობენ გადაუჭრან პრობლემები და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო თავის ინოვაციური მიდგომებით ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მოწინავეა და ძალიან აქტიურად აგრძელებს მუშაობას. დიდი მადლობა. იგივე კითხვა, გიორგი, გასაგებია ეს ყველაფერი, რაც ქალბატონმა მარკამ ისაუბრა, მაგრამ პრობლემა არის ფაქტია და რა შეხედავთ ამ ყველაფრის გადაჭრის გზას, ან გაუმჯობესების თუნდაც ვითარების? მოგესალმებით. პირველ რიგში რა თქმა უნდა დავეთანხმები მარიკას და მინდა ხაზგასმით თქვა, რომ 2014 წლიდან, მაშინ როდესაც ქართული ოცნების გუნდი მოვიდა საკრებულოს უმრავლესობაში, აი დღიდანვე დავიწყეთ ჩვენ მუშაობა მოქალაქეთა ჩართულობის მიმართულებით, ამის არ გარანტიებს, რა თქმა უნდა, მაშინ განხორციელებული რეფორმა იძლეოდა და ამ რეფორმის საფუძველზე შემუშავებული ახალი კანონი და როგორც მარიკამ აღნიშნა, ოზურგეთის მუნიციპალიტეტი მუნიციპალიტეტებს შორის ლიდერია თავისი ინოვაციური მიდგომებით და ყველა ეს მექანიზმი მიმართულია მოქალაქეთა
საკითხში, რომ ეს არის მესამე და მეოთხე რიგის პრობლემა არა, ჩვენ ერთად უნდა მართოთ თვითმმართველობა და ყველა პრობლემას ერთად უნდა შევეჭიდოთ და გადავჭრათ და ზუსტად აქ არის მთავარი მოსახლეობის როლი. მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენ გვაქვს რამოდენიმე მნიშვნელოვანი მექანიზმი, ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანს გამოყოფს არის მაგალითად SMS შეტყობინების სისტემა, რომელიც დავნერგეთ მუნიციპალიტეტში, ჩვენ ვაფორმებთ ანკეტა მემორანდუმს დაინტერესებულ პირებთან, საკრებულოს წევრების მეშვეობით ვაწვდით ინფორმაცია და შემდეგ უკვე ყოველდღიურ რეჟიმში, როდესაც უკვე დაგნიშნულია საკრებულოს კომისიის ღია სხდომები, ბიუროს სხდომები, საკრებულოს წევრების ანგარიშები, საკრებულოს სხდომები, ამის თაობაზე მიეწოდება ინფორმაცია მოსახლეობას და მათ აქვს შესაძლებლობა ჩაერთონ ასე ვთქვათ მუშაობაში მიიღონ მონაწილეობა და მათთვის საინტერესო კითხვები დასვან. ასევე მინდა აღნიშნო და გამოვყო საზოგადოებრივი ჩართულობის ცენტრები და დღეს უკვე მუნიციპალიტეტს აქვს 5 საზოგადოებრივი ჩართულობის ცენტრი, სადაც მოსახლეობას შეუძლია უყუროს პირდაპირ ეთერით საკრებულოს სხდომებს და ასევე შეძლება უკავშირის საშუალებას დასვან კითხვები და ასევე მინდა თქვა, რომ საზოგადოებრივი დარბაზის მნიშვნელობაზე მინდა გავუშვათ ხაზი, რომელსაც აუცილებლად ვისაუბრებთ უკვე შემდეგ არასამთავრობო სექტორია აქტიურად ჩართული. კი ბატონო, მომდევნო შეკითხვისთვის, რომელსაც დავსვამ, თითოეულ თქვენგანს გექნებათ 1 წუთი პასუხის გასაცემა და ბატონო კოტე, ისევ თქვენგან დავიწყებ. წინა შეკითხვის პასუხად თქვენ ახსენეთ ახალი მიდგომები მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდის მიზნით მუნიციპალიტეტში. რა საქმიანობს ამ მხრივ მუნიციპალიტეტის მერია და კონკრეტულად რა მექანიზმები გაქვთ იმისთვის, რომ მართლაც აქტიური მონაწილეობა მიიღონ მოქალაქეებმა ნებისმიერ საქმიანობაში? ისიც ან ითქვა, რომ საკრებულო ამ კუთხით არის დაინტერესებული, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი მიიღებს ამ პროცესში მონაწილეობას და ეს პრობლემები, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება, მოდის ჩვენთან და ჩვენ შესაბამისად რეაგირებას ვახდენთ და ამიტომ როცა ბიუჯეტის განხილვა არის, როცა ბიუჯეტის დამტკიცება იყო, თქვათ ეს ყველაფერი იყო გათვალისწინებული, რასაც შესაძლებლობა ქვია, კიდევ ერთხელ ვამბობ, მაინც ყველაფერი ფინანსებზე არის დამოკიდებული და ის რაც ჩვენ გვაქვს, ეს რა თქმა უნდა არის ასე ვთქვათ, პროგრამას ვიდგეს ჩვენ მოსახლეობა და ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ის სერვისი, რაც მოსახლეობას ჭირდება და რაც ჩვენი ვალდებულება მივაწოდოთ. და რა თქმა უნდა, ახლა მე ვერ ვიტყვი ახლა წინა წლებზე, მაგრამ წელს და ამ მოცემულობაში ეს სფერო, ასე ვთქვათ, როცა მოქალაქეთა ჩართულობა საჭირო უფრო. ბატონო დავით, თქვენთან მექნება მეორე შეკითხვა, უშუალოდ თქვენ საქმიანობაზე მინდა გკითხოთ, თქვენს ამომრჩეველზე მინდა გკითხოთ, როგორ ურთიერთობთ მათთან, როგორ ცდილობთ, რომ რამდენად შედეგიანი ეს ყველაფერი, რომ ისინი ჩაერთონ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, რასაც იღებს ადგილობრივი თვითმმართველობა და რამდენად ასახულია და ჟღერდება ზოგადად ოპოზიციურად ან თუნდაც განსხვავებულად მოაზროვნე, განსხვავებული აზრის მქონე მოქალაქეების ხმა იმ ყველაფერში, იმ საქმიანობაში, რასაც ეწევით. ჩვენ რა თქმა უნდა, ვთქვათ, მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს და ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს ამ რაიონის მაცხოვრებლებთან და ბუნებრივია ნებისმიერი საკითხი, რომელიც გამოდის საკრებულოს და ჩვენი პოზიცია იქ არის გაჟღერებული, რა თქმა უნდა, გათვალისწინებული ამ ადამიანების ინტერესი და ამ ადამიანების სურვილები, რადგან ზუსტად იმ პრობლემებზე ვსაუბრობთ, რა პრობლემებიც საზოგადოებაში არსებობს, ხო? ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ სხვადასხვა სოფლის პრობლემებზე, ხშირად ვსაუბრობთ კონკრეტულ ადამიანებზე და მათი უფლებების დარღვევებზე, კონკრეტულად ხშირად ვსაუბრობთ, თქვათ, სოფლებზე თუ თემებზე, სადაც კონკრეტული პრობლემები არსებობს და ბუნებრივია, თუ არა მათთან კომუნიკაცია და ყოველდღიური შეხება ბუნებრივია, რომ ამ თემებზე ჩვენ ვერ ვისაუბრებდით, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის ყოველდღიური ურთიერთობის შედეგი და სწორედაც მიაჩნია საზოგადოებას, რომელიც არიან ოპოზიციურად განწყობილი და ფიქრობენ, რომ ხელისუფლებისგან, თქვათ, ხელისუფლებას ამ თემასთან საუბარს აზრი არ აქვს, ფიქრობენ, რომ ჩვენთან უნდა მოვიდნენ და ეს ჩვენ უნდა გავაჟღეროთ და ზუსტად ასე ვიქცევით და ასე ვაკეთებთ. გასაგებია, დიდი მადლობა. ხალხი მარიკა, თქვენ ახსენეთ რამდენიმე ინსტრუმენტი, რომელსაც იყენებთ მოქალაქეთა ჩართულობის გასაზრდელად. თუმცა აქ უნდა აღვნიშნო და დავასახელო რამდენიმე მექანიზმი, მაგალითად, ძალიან კარგი პრაქტიკა ტრანსლირება საკრებულოს სხდომების პირდაპირ ეთერში ინტერნეტში, კარგი პრაქტიკა ჩართულობის ცენტრები სოფლებში, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ თუ დავაკვირდებით ამ ყველაფერს ნახვებით, თუნდაც ტრანსლირების ან მოქალაქეთა რაოდენობით ჩართულობის ცენტრებში, ჯერჯერობით ეს ყველაფერი იმდენად ეფექტურად არ მუშაობს, როგორი რა იდეითაც შეიქმნა ეს ყველაფერი. რას აკეთებთ იმისთვის, რომ თუნდაც ამ მექანიზმებთან მიმართებაში მოქალაქეთა ჩართულობა გაიზარდოს და ამ ყველაფერმა იმ რეალურ მიზანს მიაღწიოს, რისთვისაც შეიქმნა?
ჩვენ ვაგრძელებთ და ჩვენი გუნდი აგრძელებს მუშაობას, რათა ეს ინოვაციური მიდგომები, რაც არის დანერგილი ჩვენს მუნიციპალიტეტში, იქნეს უფრო გაუმჯობესებული და მოქალაქეთა ჩართულობა გაიზარდოს. მე და ხათუნა ცერცვაძის საკრებულოს წევრის ინიციატივით ვაპირებთ ამჟამად მუშაობთ პროექტზე, რომ შეიქმნას ადგილობრივი დასახლებების საბჭოები, რომლებიც ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, დასახლებაში, სოფლებში ჩაერთვებიან გადაწყვეტილების მიღების პროცესში. გარდა ამისა, ჩვენ გეგმავთ, რომ ჩვენი ვებგვერდი იყოს ადაპტირებული უსინათლოებისთვის და ეს იქნება კიდევ ერთი წიგადადგმული ნაბიჯი, რომელიც უსინათლოებისთვის იქნება ვებგვერდი ხელმისაწვდომი და ასევე მინდა აღვნიშნო საკრებულოს ხტომათა დარბაზის ადაპტირება, რომელიც შეშმოპირთათვის ამჟამად არის მიუწვდომელი და ვერ შემოგვერთდებიან, ვერ დაესწრებიან საკრებულოს ხტომებზე და ოზურგეთის საკრებულო აგრძელებს ამ მიმართულებით მუშაობას და თუნდაც ის რომ პირდაპირ ეთერის ნახვებმა წინა წლებთან შედარებით გაიზარდა, ეს არის მუშაობის შედეგი და ის რომ ჩართულობის ცენტრში პროცენტულად გაიზარდა დამსწრეთა რაოდენობა, ესეც არის და ვიმედოვნებთ რომ მომავალ წლებში ესეც გაიზრდება და უკეთესობისკენ წავალთ. ბიუჯეტირების პროცესზე მინდა გითხოთ, რამდენად მიდის ეს ყველაფერი მართლაც მოსახლეობის და მოქალაქეების აზრს, მათ პრიორიტეტებს ეთაბრებს? მადლობთ საინტერესო შეკითხვისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ საკრებულოს თითოეული წევრი არის არჩეული ადმინისტრაციული ერთეულიდან, მაჟორიტარი წევრები და პროპორციული სიით არჩეული წევრები. ბიუჯეტის განხილვის პროცესში ჩვენ მაქსიმალურად ღია პროცესს ვაწარმოებთ მიუხედავად შემკიდროებული ვადებისა და ასევე ჩვენ დასკვნით ეტაპზე ვაწყობთ საჯარო განხილვას ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვერსიის შეჯერების თაობაზე და აი იქ უკვე მაჟორიტარი წევრების მიერ მოსახლეობასთან გამართული კონსულტაციებით, მათთან კომუნიკაციით და მათ მიერ წარმოქმნილი პრობლემების თუ პრიორიტეტების გათვალისწინებით ხდება უკვე საკრებულოს მოსაზრებების დაფიქსირება მთლიანად ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე ხდება ამ პროექტზე შეთანხმება აღმასრულებელი და წარმომადგენლობით ორგანოს შორის და ვცდილობთ გავუთვალისწინოთ მაქსიმალურად ეს პრიორიტეტები. მე აქვე მინდა დავამატო და თუ შეიძლება რას ვაკეთებთ ჩვენ ბიუჯეტის მოქალაქეთა ჩართულობის კითხვით. მე გეტყვით რომ უპირველეს ყოვლისა ჩვენ გასულ წელს ჩავატარეთ ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში შეხვედრები და გავაცნობთ რო არის ამოწურული უკვე, თუმცა აუცილებლად მოგეცემოთ საშუალება რომ დაასრულოთ. ბატონო კოტე, მომდენო კითხვა თქვენთან მაქვს, უნდა შევეხოთ საკმაოდ მნიშვნელოვან პროგრამას, რომელიც ამოქმედ და უკაისავ სოფლის მხარდამჭერ პროგრამა, სადაც ყველაზე მთავარი ფაქტორი ალბათ არის მოსახლეობის მიერ დასმული პრიორიტეტები. თუმცა სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ ხშირ შემთხვევაში ბევრ სოფელში გაისმის ხოლმე უკმაყოფილება, რომ საბოლოოდ პრიორიტეტები მთლად ისე არ არის ხოლმე დალაგებული, როგორც მათ სურს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად საკმარისია ის მექანიზმები, რაც არის ჩადებული ზოგადად ამ პროგრამაში მოსახლეობასთან მიმართებაში იმისთვის, რომ ნამდვილად პრიორიტეტები იყოს ადეკვატური მოსახლეობის საჭიროებების? საინტერესო კითხვა, მოსახლეობას, რომელსაც თქვათ შეეკითხები და რა თქმა უნდა შეეკითხო და უნდა ჩართო ამ საკითხებში, რასაც მათი სოფლის საჭირო საკითხების განხილვა ქვია და მათ შორის ეს სოფლის მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში მთელი ბიუჯეტი რომ იმართო ერთი მთლიანი მუნიციპალიტეტის ერთ სოფელს შეიძლება რაღაცა მიხვიდე კონდიციონი. ძალიან ბევრი პრობლემაა. ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პრობლემები აქვს სოფლებს. მაგრამ ეს თანხები არის ის პრიორიტეტი შეიძლება არ დავარქ აუცილებელი რაც არის იმ თანხებს ესე იგი შეიძლება ის თანხები გამოიყენო იმისათვის რომ აი აუცილებელი პრობლემები რაც არის სოფლად ის მოაგვარო. აბსოლუტურად ყველა სოფელში ჩატარდა და ყველა იმ დასახლებაში სოფლის კრებები ძალიან ისეთ შინაარსიანად ძალიან კარგად. ამიტომ ეს ფული რომელიც გამოყო მთავრობამ ჩვენი მუნიციპალიტეტის ფულიდან გადავამატეთ ერთი იმდენი ასე ვთქვათ მილიონი და გვაქვს ისეთი მოიწურა და აუცილებლად მოგეცემოთ საშუალება რომ მოცემულობა რომ ამ ეტაპზე ეს სოფლის პროგრამა როცა განხორციელება დაიწყება ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბატონო და მომდენო კითხვა თქვენთან სამოქალაქო ჩართულობის ხარისხს დიდწილად განსაზღვრავს ხოლმე რამდენი დეცენტრალიზებულია ხელისუფლება ქვეყანაში. თქვენ როგორ გონიათ რა პრობლემები გვაქვს ამ მხრივ ქვეყანაში და ზოგადად რეგიონში, თუნდაც კი არა და ოზურგეთის მაგალითს? რომელ დეცენტრალიზაციაზეა საუბარი, როდესაც ერთი ოლიგარქის მიერ იმართება მთელი ქვეყანა. ხედავთ, რომ ყველა ინსტიტუტები ემსახურება ერთ ოლიგარქს და ამის ნათელი მაგალითი არის რა, როდესაც ბიზინა ივანიშვილი მაგალითად გადააქვს ხე, უნდა ნახოთ რა უბრალოდ გაიარე და ნახეთ რა მდგომარეობა არის
მთელი სამსახურები, ენერგო წარმომადგენლები, პოლიციის ეკიპაჟი, სამმართველოს ყველა ემსახურება ერთი ხის გადატანას იმისთვის, რომ A-წერტილიდან B-წერტილამდე გადაადგილდეს. ეს მაგალითისთვის და ეს არის ასე ვთქვათ სამწუხარო მაგალითი, მაგრამ ფაქტი არის ერთი რაღაცა, რომ ქვეყანა იმართება ქვეყანა არა ხელისუფლების მიერ, არამედ ერთი კონკრეტული ადამიანის მიერ, რომელიც ოლიგარქის მიერ და ბუნებრივი აქ ნებისმიერ დეცენტრალიზაციაზე კი არა, საერთოდ დამოუკიდებლობაზე, ნებისმიერ ფორმის დამოუკიდებლობაზე ზედმეტია საუბარი, ჩვენ გვახსოვს, როგორ ჩაიყვანეს მინისტრი ფარცხალაძე და როგორ გაუსწორდა ფიზიკურად, ხო, იმისთვის, რომ რაღაცები იქ არ მოეწონა, სადაც ახლა მინისტრი ჩაყავთ სარდაფში და ცემეს, წარმოუდგენელია დეცენტრალიზაციაზე საუბარი. გასაგებია, დიდი მადლობა. ქალბატონ მარიკა, მომდევნო კითხვა თქვენთან ისევ ცხადია მოსახლეობის ჩართულობაზე მინდა გკითხოთ, თუ მუშაობთ, ანუ მუშაობს კონკრეტული ადამიანები ან სამსახური ამ მიმართულებით საკრებულოში, გაქვთ თუ არა კვლევები, კონკრეტულად რა საკითხები აინტერესებს დაუშვათ მოსახლეობას, ან რა საკითხები ნაკლებად, ანუ კონკრეტულად ამ მიმართულებით რა სახის სამუშაო ტარდება იმისთვის, რომ ის მდგომარეობა და ის ვითარება, რაც გამოკითხვაში ვნახეთ, რაღაცნაირად გაუმჯობესდეს. ჩვენ როგორც საკრებულოს წევრები მუდმივად ვართ ჩართული მოქალაქეებთან კომუნიკაციაში, ყოველდღიურ რეჟიმში ვხვდებით მოქალაქეებს და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, ჩვენი საკრებულოს წევრები ანკეტა გამოკითხვის სახით ანგარიშების პერიოდში ურიგებენ მოსახლეობას და იღებენ ინფორმაციას თუ რა არის პრიორიტეტი მათთვის და რისი მოგვარება სურთ. განსაკუთრებით გამოყოფთ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელიც არის ძირითადი მიმართულება, რომ მოგვარდეს დასახლებებში. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ ღია მმართველობა პარტნიორობა, ეს არის პრემიერ-მინისტრის უშუალო დაქვემდებარება შესაკითხით, ანუ ის რომ მოქალაქეთა ჩართულობა იყოს უფრო გაზრდილი, ამას მეტყველებს ჩვენი გუნდის და ჩვენ ხელისუფლების მიმართულებები, თუნდაც ის რომ სოფლის მხარდაჭერი პროგრამა დაუბრუნდა სოფლებს, თუნდაც ის რომ დეცენტრალიზაციის სტრატეგია მზადდება და დეცენტრალიზაციის მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა განათლების კუთხით, თვითმმართველობას გარკვეული უფლებები დაუბრუნდა და მიმდინარეობს რიგი საკითხების გადმოსვლა თვითმმართველობაზე, რომ უფრო ეფექტური იყოს თვითმმართველობის მუშაობა და მოქალაქეებს ადგილობრივ დონეზე უფრო მეტად შეეძლოთ ჩართულობა თვითმმართველობის განხორციელების საკითხებში. და ბოლო კითხვა, ბატონ გიორგი, გეგმებთან დაკავშირებით მინდა ასევე კითხოთ, ისაუბრა ნაწილობრივ მარიკა, მაგრამ ასევე ცალკე საკითხი ხელმისაწვდომობად, თუნდაც საკრებულოს დარბაზში მოქალაქეების ყველა ტიპის ადამიანის მაქსიმალურ ჩართულობასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო კითხვაა, მინდა ხაზგავსო, მინდოდა ამაზე საუბარი და მინდა თქვა სამომავლო გეგმებზე აუცილებლად. მდინარე წელს ჩვენ ღია მმართველობა პარტნიორობის ფარგლებში გვაქვს ახალი ვალდებულებები აღებული მუნიციპალიტეტს და უნდა დავინერგოთ მოქალაქეთა კმაყოფილების დონის კვლევის მექანიზმები, ასევე დარითაც გავზომოთ სერვისების მიწოდების ხარისხს მოქალაქეთა მხრიდან, როგორ აფასებენ ისინი, ასევე აუცილებლად ხაზი გაუსვა, რომ უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტმა, რომ საკრებულოს ხელმოთა დარბაზი მოეწყოს ზუსტად ისე, რომ ხელმისაწვდომი იყოს ყველა დაინტერესებული პირისთვის და დაინტერესების შემთხვევაში ჰქონდეთ შესაძლებლობა დაესწრონ ამ სხდომებს და მიიღონ მონაწილეობა, ასევე მინდა ხაზი გაუსვა და ძალიან კარგი ინიციატივა ამ მხარს უჭერა მას გუშინ მქონდა შეხვედრა მერის მრჩეველთან, საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის წარმომადგენლებთან ვიწყეთ პროექტს სამოქალაქო ბიუჯეტირება, ეს განხორციელდება ქალაქ ოზურგეთის ტერიტორიაზე და ვფიქრობ აქაც იქნება მნიშვნელოვნად ჩართული მოსახლეობის მონაწილეობა გაზრდილი. გადავდივართ მომდევნო ბლოკზე, სადაც გვაქვს ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების შეკითხვები, ისინი სამენ კითხვებს, რომლებიც მათ ამ ეტაპზე აინტერესებთ და შეგვიძლია ვუპასუხოთ მას შემდეგ, რაც მოვისმენთ თითოეული მათგანის კითხვას დღეისთვის. საკითხი ეხება მოსკოვის ქუჩის სახელის გადარქმევას. უნდა იქნას თუ არა გადარქმეული კონკრეტული ქუჩის სახელი ადგილობრივი მოსახლეობის, ანუ იქ მცხოვრები მოსახლეობის ნების საწინააღმდეგოდ. როგორც მოგეხსენებათ, საკრებულოსთან არსებობს სათათბირო ორგანო საზოგადოებრივი დარბაზი 2018 წლის განმავლობაში ფაქტობრივად სხდომა არ გამართულა. მე მაქვს საკრებულოს თავმჯდომარესთან კითხვა, აქვს თუ არა საზოგადოებრივი დარბაზ მომავალი და თუ კი მომავალი აქვს, როდის გაიმართება საზოგადოებრივი დარბაზის სხდომები. ბოლო პერიოდში ოზურგეთში და საქართველოში პოპულარული გახდა ეს პეტიციების თემა და რამდენად ეფექტურად მიაჩნიათ ეს პეტიცია, რამდენი პეტიცია შემოსული და რა რეაგირება მოყვა საერთოდ
კვირიკეთის მაგალითი მინდა მოვიყვანო. მოსახლეობის უმრავლესობა ამბობდა, რომ 700 მეტრის მილი არის საჭირო წყლის გაყვანილობა მოხდეს და სოფლის ბოლო მოსახლეს ეკლესიის გადასახვის მხარეზეა საუბარი მოსახლემდე მივიდეს წყალი და მოსახლეობას უნდოდა რომ ეს პროექტი დაფინანსებული იყო შესაძლოა თანხები საკმარისი არ იყო მაგალითად 24000 ამისთვის მაგრამ ისინი თანახმა იყვნენ 100-200 მეტრიც რო გაკეთებული იყო ესეც მათთვის შეღავათი იყო თითქოს და გადაწყდა სტადიონის გაკეთება ეს ჩართულობა კი არა უკვე ჩართულობას გამოიწვევს და უკმაყოფილებას გამოიწვევს მოსახლეობის რამე თუ ისინი ხედავენ რომ არის რაღაც გარკვეული თანხა და მათი ნებასულისამებრ არ მიდის როგორც გამოიკვეთა, ჩვენ გვაქვს 4 შეკითხვა, აქედან 2-ის ადრესატი პრინციპში არის საკრებულო და 2-ის მუნიციპალიტეტის მერია. მოდი პირველი კითხვით დავიწყოთ. ბატონი ზვიადერაძის კითხვით, რომელიც მოსკოვის ქუჩას და მისთვის სახელის შესაძლო გადარქმევას უკავშირდება. ბატონი გიორგი, იქნებ თქვენ უპასუხოთ და შემდეგ პეტიციის საკითხს რომ თქვენ შეეხოთ. დიახ, ანუ მოსკოვის ქუჩის სახელდებასთან დაკავშირებით, სახელის გადარქმევასთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტის საკრებულოში დარეგისტრირდა პეტიცია, თუმცა ჯერჯერობით საჭირო რაოდენობის ხელმოწერები არ არის შეგროვებული. თუ კი ეს პეტიცია საჭირო რაოდენობის ხელმოწერებს დააგროვებს, ჩვენ იქ მცხოვრებ მოსახლეობას შესაბამის კომისია შეხვდება, საკრებულოს წევრები და მათთან კონსულტაციის შემდეგ უკვე მოხდება საკითხის ინიციირება საქართველოს მთავრობის წინაშე, თუ კი ასეთი საუცლებლობა დადგება რა თქმა უნდა. ამ ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობის აზრი მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ პროცესში. რა თქმა უნდა და ამიტომ ჩვენ ამ კომპონენტს აუცილებლად ძალიან რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ. ბატონ ლევანის ხინთბიძის კითხვა იყო საზოგადოებრივ დარბაზთან დაკავშირებით საკრებულოში და იქნებ ამ კითხვას გავუცეთ პასუხი. ჩვენ განვიხილეთ რიგი მნიშვნელოვანი საკითხებისა და უკვე მიმდინარე წელს ვფიქრობთ რომ კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ საზოგადოებრივი დარბაზის მუშაობა და უფრო აქტიური შეხვედრები გამართოთ მის წევრებთან. თუმცა აქვე მინდა ეს თქვა რომ საზოგადოებრივი დარბაზის წევრებს აქვს შესაძლებლობა თვითონაც მიმართონ საკრებულოს თავმჯდომარის ინიციატივით შეკრების თაობაზე და ეს მექანიზმიც იქნება გამოყენებული მათთვის საინტერესო საკითხების შემთხვევაში ვფიქრობ რომ არ იქნება ცუდი. კი ბატონო და ბატონი კახალომაძის კითხვა იყო პეტიცია ელექტრონული პეტიციების პრაქტიკასთან, მათ რაოდენობასთან და მათზე რეაგირებასთან დაკავშირებით. პეტიცია არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ინოვაციური მეთოდი, რომელიც დანერგა მუნიციპალიტეტმა პეტიცია თვითონ პეტიციითვე დარეგისტრირდა მუნიციპალიტეტში და 0.5% არის ბარიერი პეტიციის ხელმომწერთა რაოდენობის კუთხით. ამ ეტაპზე დარეგისტრირებული არის 10 პეტიცია, აქედან უკვე გარკვეული ნაწილი დაკმაყოფილებული არის, მაგალითად ლიხაურის საბავშვო ბაღის რემონტთან დაკავშირებით უკვე არის გადაწყვეტილი ეს პროგრამა შესრულებულიც არის. ამ ეტაპზე ბიუჯეტში უკვე არის რიგი საკითხები, მაგალითად ლიხაურში, ისევ ლიხაურში 9 აპრილის მემორიალთან დაკავშირებით აღდგენითი სამუშაოები, ესეც უკვე ჩადებული არის ბიუჯეტში და რიგი საკითხები, რომელიც არის პეტიციის სახით შემოსული მუნიციპალიტეტმა გაითვალისწინა ბიუჯეტში. ეს არის ყველაზე კარგი მექანიზმი, როდესაც მოქალაქეების შემოდის ინიციატივით თუ რისი მოგვარება სურს და ფიქრობ, რომ პეტიციის შესრულებით და პეტიციის გადაწყვეტით მოქალაქეებში გაიზრდება ნდობის ხარისხი მუნიციპალიტეტის მიმართ, თვითმმართველობის მიმართ, როდესაც დაინახავს რეალურ შედეგს და ეს იქნება ორმხრივი კავშირი, როდესაც რეალურად საქმეზე ორიენტირებული იქნება თვითმმართველობა და მოქალაქეთა მოთხოვნა, როდესაც თავის მოთხოვნილ საკითხზე გადაწყდება დადებითად, ეს გაზრდის ნდობის ხარისხს მოსახლეობაში. დიდი მადლობა ბატონ დათო, იქამდე ვიდრე ბატონ კოტესთან გადავალ უკვე მეოთხე შეკითხვის პასუხად პეტიციებთან დაკავშირებით თქვენც მინდა გკითხოთ, რამდენ ეფექტურ ინსტრუმენტად მიგებსა და როგორ ხორციელდება ეს ყველაფერი პრაქტიკაში როგორ გონიათ? გეტყვით, ქალბატონ თამთა, თქვათ დღეს ბევრ საუბრობენ პეტიციაზე, თქვათ მიდგომებზე, მოქალაქეების მეტ ჩართულობაზე და რა თქმა უნდა, რასაც ვისმენთ, ეს ყველაფერი კარგია, ასევე კარგად რო ხორციელდებოდეს რეალობაში. ფაქტი არის ერთი და ძალიან სამწუხარო ფაქტი არის, როდესაც ხელისუფლება და მმართველი პარტია იმ პროექტებს და იმ თქვათ საზოგადოების მიერ წამოსულ იმ ინიციატივებს, რა თქმა უნდა, დადებითად ახორციელებს, რომელიც მასთან წინააღმდეგობაში არ მოდის და მაგრამ საკმარისია, რომ განსხვავებული შეხედულება იყოს საზოგადოებასა და მმართველ პარტიას შორის და იმ წუთასვე ხდება ამ ასე ვთქვათ დაბლოკვა
და საზოგადოების აზრის იგნორირება. ქალბატონმა მარიკამ განაცხადა, რომ გაიზრდება ნდობა. როგორ გაიზრდება ნდობა, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ იმ ასე ვთქვათ, იმ ინიციატივების გადაწყვეტა ხდება დადებითად, რომელიც თქვენთვის მხოლოდ და მხოლოდ თქვენს თანხმობაშია და წინააღმდეგობაში არ მოდის. ჩვენ გახსოვს, რომ ქალაქში გაჭრეს ქალაქში გაჭრეს 9 აპრილის კვერი იმისთვის, რომ მაშინდელ მერს იქ ჭირდებოდა თქვათ რაღაცა ქონდა სხვა მოთხოვნები და აბსოლუტურად როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია მთელი მოსახლეობა ითხოვდა იმას, რომ ის კვერი არ გაჭრილიყო, მაგრამ ვინ გაითვალისწინა? არავინ არ გაითვალისწინა. ჩვენ გვახსოვს სოფელ შრომაში მოსახლეობა ითხოვდა, რომ შეჩერებულიყო აუქციონზე არ გასულიყო მიწები და შემდეგ ეს დააყადაღას ეს ქონება და დღეს ვიცი ამაზე ძიება მიდის, გააყიდეს ურეგში მიწები. ჩვენ გვახსოვს, რომ სოფელ ჭანიეთიდან წარმოვადგინეთ იქ მაცხოვრებლების აბსოლუტური უმრავლესობის ხელმოწერა იმისთვის, რომ სოფლის შესასვლელში მეორე მსოფლიო ომში დაღუპულების საპატივცემულოდ იყო ნაძვნარი გაშენებული და იმ ადამიანების სახელებზე და გვარებზე და ეს ნაძვნარი გაასხვისეს მიუხედავად იმისა, რომ წერილობითაც მივმართეთ საკრებულოს თავმჯდომარეს და მოტივი იყო რა, ჩვენო მემორიალი გავაკეთეთო სოფელშიო და ასეთი აბსოლუტური ასეთი ფაქტები არის. ასეთი ფაქტები არის უამრავი და ფაქტი არის, თუ მოდის თანხმედრაში, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობა არ აქვს, მაგრამ საკმარისია განსხვავებული აზრი, რომ მე შევეცდები ბოლო ნაწილში პასუხისგაცემის საშუალება. ბატონო კოტე, მაყურებლის გასაგონად კვლავ გავიმეორებ ბატონი თამაზის კითხვა, საქმე ეხებოდა სოფელ კვირიკეთში სოფლის მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში ჩატარებულ შეხვედრას, სადაც როგორც ბატონი თამაზი ამბობს, მოსახლეობის უმრავლესობას სურდა მილსადენის, ანუ წყლის სისტემის გაკეთება, მაგრამ საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ აკეთებენ სტადიონს. და ბატონი თამაზის კითხვა მდგომარეობს შემდეგში, ხომ არ აჯობებდა, ხომ არ არის შესაძლებელი პრიორიტეტები, რომელიც გამოიკვეთება შეხვედრაზე, ადგილზევე დადასტურდეს და უშუალოდ რა გადაწყვეტილება იქნა მიიღებული კონკრეტულ სოფელთან მიმართ. გასაგებია, მე სამწუხაროდ არ ვისწრებოდი მაკრებას, მაგრამ მაგას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს პრობლემა ჩემთვის არის ცნობილი, იმიტომ რომ ქალაქის და კვირიკეთი, იცით რომ ქალაქი და კვირიკეთი ესაზღვრება ერთმანეთს და ქალაქის წყლის მაგისტრალი, რომელიც წდება უკვე კვირიკეთის ეკლესიასთან, უკვე საიდანაც უკვე იწყება კვირიკეთის სოფელ კვირიკეთი. აქედან გამომდინარე, სამართლებრივად ვერ მოხერხდა მაშინ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპეტენცია ვერ შეიჭრა, თქვათ, სოფლის წყლების კომპეტენციაში, მაგრამ იქ მოსახლეობას წყალი ჭირდება, ხო? უბრალოდ ეს დროში გაწერილი პროცესი იყო, მაგრამ არ არის პრობლემა, ჩვენ ამას მოსახლეობას გავუკეთებთ, იმიტომ ეს მართლა პრიორიტეტი იყო და ეთყობა სოფლის კრებაზე დააყენეს და რატომ გადაწყვეტა სხვანაირად, არ ვიცი, ეთყობა ახალგაზრდებმა უფრო მეტად სტადიონი ჩათვალეს საჭირო და ასე რომ სტადიონის გაკეთება და წყალის გაკეთება. ხო, რაშიც მდგომარეობდა, ანუ ხომ არ არის შესაძლებელი რომ დაუშვათ გამოვლენილი პრიორიტეტი ადგილზევე დადასტურდეს, ანუ შეხვედრაზევე ითქვას რომ კარგი დაუშვათ ჩვენ გავაკეთებთ ან წყალს, ან სტადიონს, ან ასე შემდეგ რაც არის დაუშვათ. რატომ მე სოფელს უნდა გადაეწყვიტა, ახლა მაგ ხალხს უნდა გადაეწყვიტა, ეს არის ზუსტად სამოქალაქო ჩართულობა, ჯანსაღი აზრი უნდა გასულიყო და რატომ მოხდა ასე, ნუ არ ვიცი. დიდი მადლობა. ჩვენ უკვე ბოლო ბლოკში ვართ, თავისუფალი შეკითხვებით და თქვენი პასუხებით. მოდი სამოქალაქო ბიუჯეტირებას რომ შევეხოთ, ამასთან დაკავშირებით რას გეკმოდა, რამდენად შესაძლებელია რომ იმ იდეით, რასაც ნიშნავს ზოგადად სამოქალაქო ბიუჯეტირება განხორციელდეს ეს ყველაფერი ოზურგეთის ბიუჯეტის შემთხვევაში. ეს არის მუნიციპალიტეტის მერის საკრებულოს და არასამთავრობო ორგანიზაცია გურის ახალგაზრდული რესურსის ცენტრის ერთობლივი პროექტი და მოხდება ქალაქ ოზურგეთის ტერიტორიაზე ამ პროექტის განხორციელება. მიმდინარე ეტაპისთვის მინდა ვთქვა, რომ 150,000 ლარი იქნება გათვალისწინებული მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში პრინციპებზე, ანუ განაწილების პრინციპებზე. აქ იქნება ელექტრონული პლატფორმა შეიქმნება, სადაც მოხდება წინადადებების წარდგენა საინიციატივო ჯგუფების მიერ უკვე ხმის მიცემით და აქ კონკრეტული ფორმულა არსებობს კოეფიციენტის მიხედვით გაითვლება და იქვე იქნება, ანუ შემდგომ კი არ იქნება შეფასება საინიციატივო ჯგუფს ექნება შესაძლებლობა თვალყური მიადევნოს რა მხარდაჭერა აქვს კონკრეტულ ინიციატივას, კონკრეტულ წინადადებას და შეუძლიათ ასე ვთქვათ ჩაერთოს თითოეული მოქალაქე და დაფიქსიროს თავის მოქალაქის ხმის შეფასების კრიტერიუმი როგორ არის ამ შემთხვევაში, ანუ რა ფასი აქვს თითოეულ ხმას ასაკს? ამასაც სასახე ერთი კრიტერიუმი არ აქვს, ეს იქნება რა თქმა უნდა დამოკიდებული ამ პროექტის ღირებულებაზე, ასე ვთქვათ მხარდამჭერთა რაოდენობაზე და შესაბამისად უკვე მიიღება მე გადაწყვეტილება, ანუ ეს რიგითობის მიხედვით დაალაგდება და პირველი რიგის და უკვე შემდგომი რიგის ამოცანების გადაიჭრება. ცალკე პრობლემაა ზოგადად მოქალაქეების ინფორმირებულობა.
ხელისუფლების კომპეტენციებთან დაკავშირებით კონკრეტულად რომელ რგოლს რა კომპეტენცია, რა ვალდებულებები და რა უფლებამოსილებები აქვს. ამ მიმართულებით რასაკეთებთ იმისთვის, რომ მათი ინფორმირებულობის ხარისხი უფრო მაღალი იყოს, ისინი მეტად ერკვეოდნენ ამ ყველაფერში. პირველ რიგში მოქალაქეების ცნობიერების ამაღლება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წილად გამოსავალი, როდესაც მოქალაქეთა ჩართულობა გაიზრდება. ჩვენ საკრებულოს წევრები პროგრესის სახლთან ერთად თვითმმართველობა განათლების ფარგლებში ვახორციელებდით პროექტს, რომლის ფარგლებშიც ჩავდიოდით მოსახლეობასთან, ყოველ სოფელში, ყოველ ადმინისტრაციულ ერთეულში ხვდებოდით მოსახლეობას, ვაცნობდით თვითმმართველობის გადასაწყვეტ საკითხებთან დაკავშირებით, ვაცნობდით ელექტრონული პეტიციის ასევე ვაცნობდით იმ მიღწევებს, რაც საკრებულოს აქვს, ასევე იმ მიმართულებებს, რისი გამოყენება შეუძლიათ და იმ ინოვაციურ მექანიზმების გამოყენებით, როგორ შეუძლიათ, რომ თვითმმართველობას და მოქალაქეებს შორის იყოს ურთიერთობა. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის მოქალაქეებისთვის საკრებულოს წევრების ანგარიში, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს გაწეული საქმიანობის შესახებ წარუდგენთ ანგარიშს, თუ რა გავაკეთეთ, როგორც მათ მიერ არჩეულმა საკრებულოს წევრებმა და მინდა ორიოდე სიტყვით უპასუხო ბატონ დავითს, რადგანაც არ მომეცა მაშინ საშუალება, რომ გამეცა პასუხი, სწორედაც რომ მოქალაქეების ხმა ისმის ხელისუფლებამდე, აი ამას მეტყველებს ისიც, რომ პეტიციების რაოდენობა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი და ამაზე ძალიან ხმამაღლა შეგვიძლია ვისაუბროთ, მათ შორის დიდ ქალაქებს ბათუმსაც კი სტატისტიკის მიხედვით დიდ ქალაქებს ბათუმსაც კი გადააჭარბა რაოდენობის მხრივ. მემორიალის სკვერის შუაზე გაჭრა, ეს საზოგადოების დაკვეთა იყო, იქნება მითხრათ. კარგი, შეგვიძლია თქვენ ვთქვით, ჩვენ საუბრობთ, როდესაც მოქალაქეების ინტერესზე საუბრობთ და იმაზე, რომ მოქალაქეებიც გაიზარდოს მოქალაქეთა ჩართულობა და ის, რომ თქვენ ვთქვით კონკრეტულად ცუდი კუთხით წაიყვანოთ, ეს არ არის არასწორი. მე ფაქტმა აჩვენა, რომ იქ არანაირი თქვენ რასაც ფიქრობდით, არანაირი ბიზნეს ინტერესი არ ყოფილა და არანაირი ბიზნეს საქმიანობა იმ კავშირში არ განხორციელებულა. თქვენი როგორც პოლიტიკური ფიგურის მიზანი არის, რომ შექმნათ რაღაცა ცუდი კუთხი და ეს არ არის. მოდი ერთი მიმართულებით გამერთიადეთ და მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდაზე ვისაუბროთ. შუაზე გაჭრა. კი, მას შემდეგ რაც ბატონ დავითს დაუსვამ შეკითხვას, შემდეგ მოთხოვნა იყო თუ არ იყო? ბატონო, ერთი კითხვა მექნება თქვენთან ანგარიშის ჩაბარება ახსენა ქალბატონმა მარიკამ. თქვენ შემთხვევაში რა ხდება, როგორც ვიცით, თქვენ არ გაქვთ ჩაბარებული ანგარიში. არ ვაბარეთ, კი, ნამდვილად იმ მოცემულობით, როცა ეს ვალდებულებაა, როგორც ვიცით. ნამდვილად ჩვენ არ ვაბარებთ ანგარიშს და ანგარიში არ ჩაგვიბარებია მას შემდეგ, იმ ასე ვთქვათ, ცნობილი ფაქტის შემდეგ, რომელიც მოხდა ჭანიეთში ანგარიშის ჩაბარების დროს და ამას ესწრებოდა მაშინდელი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე დიმიტრი კვერღელიძე და თუ არ ვთქვი საკრებულოს თავმჯდომარეს ვერ დავიჩემებ და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, წარმოდგენილი იყვნენ ქართული ოცნებიდან და პირდაპირ ანგარიშის ჩაბარების დროს ერთ-ერთი ქალბატონი წამოდგა თავის სიტყვის დროს და განაცხადა თუ როგორ აშანტაჟებდნენ იმის გამო რომ დავით ჟავანაძესთან მივიდა დახმარების საქმე. დაბა ნარუჯაში იყო შემთხვევა, როდესაც გამოაგდეს ადამიანი და უთხრეს რომ წადდა ჟავანაძე მოგიგვარეთ პრობლემას, რომელსაც ბავშვისთვის მედიკამენტების ასე ვთქვათ, მედიკამენტებისთვის ფული ჭირდებოდა და უამრავი ასეთი ფაქტი არსებობდა, როდესაც ზეწოლის და წნეხის ქვეშ შემდეგ მოექცა ის ადამიანები, რომლებსაც ვთქვათ ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი ნაწილი ახლა მთლიან ვთქვათ სხვა ნაწილისგანაც შედგება ანგარიში, მაგრამ ვერ დავიწყებთ გამოყოფას, ხო? და ოპოზიციური პარტია, როდესაც ჩვენ ვართ ოპოზიციაში და ასეთი მავნებლური მეთოდებით იბრძვიან, ეს დარტყმა ჩვენზე კი არ არის. ეს არის დარტყმა იმ მომხრეებზე და ჩვენ იმ ადამიანებზე, რომლებიც ვთქვათ ფიქრობენ, დამასრულებელი იმ ადამიანებზე, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქართული ოცნები გასხვებულად ფიქრობენ და გასხვებული მოსაზრება აქვს ქართული ოცნებისგან გასხვავებით. როდესაც საფრთხის ქვეშ დგება შემდეგ ჩვენი მოქალაქეები, ჩვენ ასე ვთქვათ თავს ვარიდებთ ამ შემთხვევაში ამ ანგარიშებს. თქვენთან მექნება მომდენო კითხვა, მინდა რომ შევეხოთ ამ შემთხვევაში დეცენტრალიზაციას და დეცენტრალიზაციის სტრატეგიას, როგორ გონიათ, რამდენად საკმარისია დეცენტრალიზაციის ის ხარისხი, რაც დღეს ქვეყანაში გვაქვს და რამდენად კომფორტულია, მოკლედ თქვენი საქმიანობის, ანუ თვითმმართველობის და აღმასრულებელი რგოლის საქმიანობისთვის დეცენტრალიზაციის ის ფორმა, რაც მოქმედებს დღეს. იმ ქვეყნებში, სადაც დეცენტრალიზაციის პროცესი მიმდინარეობს, სამოქალაქო ჩართულობის წახალისება ადგილობრივ დონეზე ყოველთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და დიდ ყურადღებას აქცევს, ვთქვათ, მოსახლეობა, როცა
ადგილზე წყდება საკითხები და მოსახლეობა როცა დარწმუნებულია იმაში, რომ მისი დაყენებული პრობლემა თქვათ თბილისს არ უნდა შეეკითხო და იქ ვიღაცას ზემოთ არ უნდა დარეკო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ხედავს მოქალაქე, რომ შენ პრობლემას როდესაც ის დააყენებს მუნიციპალიტეტის წინაშე ამ პრობლემას რომ მოუგვარებ. როგორ არის ჩვენ შემთხვევაში? ჩვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ აი მე უზურგეთის მაგალითზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, ერთიანობაში ჯერჯერობით დიდი ცვლილებები და დიდი ძვრები არ დაწყებულა, მაგრამ სურვილი და ნება არსებობს, რაც მთავარია იმისა, რომ თვითონ ხელისუფლებიდან ევროკავშირის რეკომენდაციები, თქვა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევა ჩატარებულია, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი დანახულია, რომ უფრო მეტად ხელგაშლილია მუნიციპალიტეტი და თავისუფალია მოქალაქეების თქვა სერვისის მიწოდებაში, პროცესები, რომელიც უკვე წლებია რაღაც შეფერხებით მიმდინარეობდა, მე შემიძლია თამამად ვთქვათ, რომ დღეს უკვე ეს ყველაფერი ეტაპობრივად უფრო გაადვილებულია და დეცენტრალიზაციის პროცესის დაწყებას გრძნობ. გასაგებია. დაახლოებით იგივე კითხვა მექნება ორივე თქვენგანთან დეცენტრალიზაციას და ზოგადად იმ რეალობაზე, რომელიც გვაქვს მას შემდეგ, რაც აღარ არის ოზურგეთი თვითმმართველი ქალაქი, იქნებ ვისაუბროთ განსხვავებებზე, რომელიც განასხვავებს რეალობას, როცა იყო ოზურგეთი თვითმმართველი ქალაქი და დღეს, როცა ეს რეალობა უკვე აღარ გვაქვს. რა მოიტანა? თუ შეიძლება დავიწყებ და მინდა რამოდენიმე სიტყვით აი გაჟღერებულ საკითხებს მინდა შევეხო. მინდა ხაზგასმ აღნიშნო, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ადგილობრივი ოზურგეთის მაგალითზე ვიტყვი, ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტი საკუთარი შემოსრულობის წილი იყო ძალიან მცირე და დღეს უკვე 30 მილიონი დოლარამდეა გაზრდილი ბიუჯეტი, თითქმის 6-ჯერ გაიზარდა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და აქ საკუთარი შემოსრულობის წილი ძალიან გაზრდილია. ასევე 2014 წლის რეფორმას მინდა გაუსვა ხაზი, როდესაც ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ პირდაპირ წესით ყოფილიყო არჩევითი მერები და ეს მექანიზმიც გადაეცა ვთქვათ მოსახლეობას და მათი სურვილის სამეფო ხდება თქონდა პირველი პირების არჩევა და ვერ დავეთანხმები ბატონ დავსო ვინმე დააშანტაჟეს ან რაღაცა ეს მსგავსი ფაქტი ყოფილა. მე პირადად მუშაობდი აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მაგრამ და მსგავსი განსხვავებები არასდროს არ ყოფილა თან სოციალურ მიმართულებას ხელმძღვანელობდი, რომ ეს იმ პარტიის მხარდამჭერი იყო, მას არავინ არასდროს არ იკვლევდა და იყო მისი საჭიროებიდან გამომდინარე დახმარების გაწევის ასე ვთქვათ მოქმედებები. და მესამე საკითხი, რასაც მინდა შევეხო და რაზეც თქვენი კითხვა იყო, დეცენტრალიზაცია. დეცენტრალიზაცია გამომდინარე იქიდან, რომ ის ხარისხი არ არის, რაც უნდა იყოს ჯერჯერობით, ზუსტად ამიტომ ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ და გასული წლის ზაფხულში უკვე გააჟღერა ხედვა დეცენტრალიზაციის, მიმდინარეობს ახლა უკვე დეცენტრალიზაციის სტრატეგიის პროექტის განხილვა რეგიონებში და ამ პროექტის ეს პროექტი უახლოეს მომავალში წარედგინება საქართველოს მთავრობას დასამტკიცებლად, სადაც უკვე მას მოყვება კონკრეტული სამოქმედო გეგმა და ამ სამოქმედო გეგმის შესაბამისად ჩვენ ეტაპობრივად დავიწყებთ ამ სტრატეგიის განხორციელებას. აქ არის უმთავრესი პრინციპი, რომ უნდა მოხდეს უფლებამოსილების დელეგირება თვითმმართველობებისგან გაიზარდოს უნდა უფლებამოსილებები, ასევე რა თქმა უნდა მას უნდა მოყვეს შესაბამისი ფინანსური უზრუნველყოფა და მოსახლეობამ და ადგილობრივმა თვითმმართველობამ ერთად გადაწყვიტონ მათთვის აქტუალური საკითხები, როგორ მოაგვარონ, რა ფორმით მოაგვარონ და რა ფინანსები გამოყონ ამისთვის. და აუცილებლად ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს თვითმმართველობაში ერთადერთი ჩართულობის მექანიზმი, მოქალაქეთა მონაწილეობის მექანიზმი არსებობდა, ეს ცენტრალიზებული პროგრამა იყო, სოფლის მხარდამჭერი პროგრამა და იქაც რამოდენიმე ადამიანი თუ შეიკრიბებოდა და მოხდებოდა მათი ეს ვთქვათ აზრის გამოთქმა და ამ აზრს ხან თვალესწინებდნენ და საერთოდ ადმინისტრაციულ შენობაზე რო არაფერი არ იყო, ჩაკეტილი სისტემა იყო, რომელშიც თუ კი არასასურველი ესე ვთქვათ სტუმარი იყავი, საერთოდ ვერ შეაღწევდი კანცელარიის იქით, მოკლედ შესაძლებლობა არ ქონდა რომ შესულიყავი. დღეს ეს სისტემაც არ გაუქმებულია, საშტაბიურო არ არსებობს ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც აქვს რაღაცა საკითხი გადასაწყვეტი, ან კითხვა აქვს მუნიციპალიტეტის თანამდებობის პირებთან, შეუძლია დაუბრკოლებლად შეხვდნენ. ჩვენც ასევე ღია ვარ, ჩვენი კარი ღია, დავდივართ სოფლებში, ხვდებით მოსახლეობას და ზუსტად მათი საჭიროებიდან გამომდინარე ვცდილობთ დავგეგმოთ ჩვენი ბიუჯეტი და საჭიროებები. და ვფიქრობ წინ გადაღებული ნაბიჯებია. ქართული ქალაქის სტატუსის დაკარგვასთან უკვე შემდგომ რეალობასთან დაკავშირებით ის
რომ დღევანდელი თვითმმართველობა წინა პერიოდის თვითმმართველობისგან განსხვავებით წინსვლა არის, ამას კვლევებიც ადასტურებს და ზოგადად თვითმმართველობის პროცესში რომ მართვის პროცესში რომ მოქალაქეები უფრო მეტად არიან ჩართული, ეს ნამდვილად არის წინ გადადგმული ნაბიჯი. სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გადაიდგა ის რიგი ცვლილებები, რამაც გააუმჯობესა თვითმმართველობის მუშაობა, ამან გამოიწვია ბიუჯეტის გაზრდაც. უხერხულია რომ შესაძაც იმ პარტიის წარმომადგენელი საუბრობს საზოგადოებასთან ურთიერთობასთან, ჩართულობასთან, სოფლის ის თურმე ერთადერთი ფორმა ყოფილა საზოგადოებასთან ურთიერთობის სოფლის პროექტები და ეს ის სოფლის პროექტები ამის სახელით რომელიმე პროექტი, ერთი პროექტი რომელიც არაცენტრალიზებული გამოაცხადეთ ყველაზე ერთ-ერთი მახინჯი სისტემა და შემდეგ ნახეთ რომ თურმე ეფექტური გავსი შეფასება ეს იყო ნარმანიას შეფასება, ეს იყო მინისტრი ნარმანიას შეფასება, იყო ერთ-ერთი მახინჯი სისტემა და ამას საუბრობს ის პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, რომელსაც დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღებაც კი არ შეუძლია. ჩვენ გვახსოვს მაგალითად პირველი საკრებულოს თომა, როდესაც ის რეგლამენტიც კი არ განიხილეს, იმიტომ რომ დეპუტატებს მხოლოდ ერთი ფუნქცია აქვს, რა თქმა უნდა, იქ არიან ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც პროცესებში ჩართულები არიან, მაგრამ უმრავლესობას ერთი ფუნქცია აქვს, რომ მთელი ათიოს. მე შეგიძლია კითხვაზე მიფასო, როდესაც საკუთარი ლიკვიდაციაზე კითხვაზე მათ შორის ის დეპუტატები, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ კითხვაზე და კითხვაზე რაღაცა პასუხი თუ შეგიძლია ნების წინააღმდეგ წაიყვანა მართლობა პარტიაში. პასუხი შეიძლება კითხვის დასმის საშუალება რომ აქვს. ანგარის ჩააბარებ თუ არა მოსახლეობის მომავალში, რომელიც საქმიანობის უმთავრესი პრინციპია საკრებულოს წევრი. მაგან განსხვავებით კაბინეტში კი აქვს ზივა. ყოველდღიური კომუნიკაცია მაქვს მე. ჩემს ესე ვთქვათ სოფლის მაცხოვრებლებთან ყოველდღიური რეჟიმში აბარებ კიდევაც ანგარის. მინდა მიმართო მოსახლეობას, ეს იქნება ოპოზიციის თუ პოზიციის მხარდამჭერები, ჩვენ საკრებულოს წევრები ვართ მოსახლეობის ინტერესების გამოხატველი წარმომადგენლობით ორგანოში და ნებისმიერ დროს შეუძლიათ მართონ და ჩვენც მათთან გვექნება მუდმივი კომუნიკაცია. მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ თავდადე